მოგესალმებით, დღეს გაიგებთ ყველაზე საშიშ ადგილებს დედამიწაზე. დედამიწაზე არის ადგილები, სადაც ფეხის დადგმა კი სიცოცხლისთვის სახიფათოა. ამ ვიდეოში შენ გაიცნობ ტოპ 3 ყველაზე საშიშ ადგილს დედამიწაზე. მაშ ასე დავიწყოთ. მესამე ადგილზეა სიკვდილის ხეობა, კამჩატკა, რუსეთი. მიდამოში უამრავი ვულკანია აქტიური და მძინარეც. ირგვლივ ჰაერში არის ვულკანური გაზები, მათ შორის გოგირდწყალბადი, რომელიც შეიძლება მომაკვდინებელი იყოს იმისთვის, ვინც მას ჩაისუნთქავს. ცხოველები და ადამიანებიც კი პოულობდნენ მკვდარ ადამიანებს, რომელიც 574 აღემატება. მეორეზე კი ლაგუნა კალდერა, კუნძული რეუნიონი, ინდოეთის ოკეანე. აქ მდებარეობს ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ვულკანი მსოფლიოში, პიტონ დე ლა ფიტნესი. ამოფრქვევები მოულოდნელია და ხშირად ლავის დიდი ნაკადები ჩქარა მიედინება. დაბლობებში შესაძლებელია ისიც, რომ წარმოიქმნას ღრუბლები მომწამლავი აირით. ხოლო პირველ ადგილზე გახლავთ სიკვდილის ზონა ევერესტი, ნეპალი. ჰაერი თითქმის არ შეიცავს ჟანგბადს, რაც ორგანიზმისთვის საჭიროა. ტემპერატურა შეიძლება მოულოდნელად დაეცეს 60-65 ცელსიუს გრადუსამდე. ბევრი ალპინისტი ამ ადგილას დაიღუპა, ხოლო მათი სხეულები იქ არის დართენილი, რადგან ვერავინ ჩამოიტანს იქიდან, სადაც დაიღუპნენ. ხოლო აი რაც დავასკვენით ამ ვიდეოდან. მსოფლიო საოცარია, მაგრამ ზოგიერთ ადგილას ადამიანი ნამდვილად არ უნდა გაჩერდეს. თუ დაგაინტერესა ვიდეო, მგთხოვ რომ მოიწონოთ და გამოიწეროთ არხი, ასევე გაუზიარე სხვებსაც, რომ შეიტყვან ამ შოკის მომგვრელი ადგილებზე.